შენ მთელი ცხოვრება გეუბნებოდნენ, როგორი უნდა იყო. გეუბნებოდნენ, რომ უნდა გქონდეს საიმედო ცხოვრება, უნდა იყო წარმატებული, ძლიერი. გასწავლიდნენ, რომ შენი ბედნიერება სხვებზეა დამოკიდებული, უნდა იქცეოდე ისე, როგორც სხვებს მოეწონებათ, უნდა იყო სამაგალითო, ყველასთვის მისაბაძი, შეეჯიბრო სხვებს და იყო მათზე უკეთესი. გეუბნებოდნენ, რომ ცხოვრება უბრალოდ უნდა აიტანო. ეხ, რას იზავ? მაგრამ ოდესმე გიკითხავ საკუთარი თავისთვის, ამ ყველაფერში სად ვარ მე? სად არის ჩემი ხმა, ჩემი სურვილები, ჩემი განცდები, ემოციები, ჩემი სიმშვიდე? ეს არის ჩემი ცხოვრება, ეს მინდოდა? ეს გზა ნამდვილად ჩემია, ჩემი სურვილებითაა არჩეული? შენი გზა ეს არ არის ის, რასაც სხვები ხედავენ შენში და სხვები გიგეგმავენ. შენი გზა არის ის, რასაც შენ გრძნობ მაშინაც კი, როცა არავინ გიმტკიცებს, რომ მართალი ხარ და შენი სიმართლე ხშირად ვერ ეტევა იმ ჩარჩოებში, რაც გარემოცვამ შენთვის მოამზადა. შენი გზა უნდა იყოს ყოველთვის სწორი ხაზი. ასე გონია ხომ? იმიტომ რომ ამას გასწავლიან დაბადებიდან. არა, ჩემო კარგო, შენი გზა არ არის ყოველთვის სწორი ხაზი, ის არის შემოვლითი ბილიკები, მოულოდნელი გადასახობები. წვიმა, ქარი, მზის ხივები, ხან სინათლე, ხან სიბნელე, მერე ისევ სინათლე. ქარი, წვიმა, მზე ერთმანეთს ცვლის ყოველთვის და ყოველი ასეთი მოსახვევები გაძლევს იმ გამოცდილებას, რომელიც გჭირდება იმისთვის, რომ შენ იპოვო საკუთარი თავი, შენ იყო შენ. უნდა იცოდე, რომ ამ გზაზე მარტო წახვალ. ვერ აუხსნი ყველას, რატომ აირჩიე ეს მიმართულება, ეს გზა, რატომ მიდიხარ რთული გზით, როცა მარტივი გზაცაა, რატომ იხლართები ეკლებში, როცა ბილიკები უკვე არსებობს სხვებისგან გაკვალული, გამოძერწილი. შენი გადასაწყვეტია მდინარეზე გადასასვლელად ხიდს აირჩევ, რომელიც უკვე ვიღაცამ გადო, თუ თავად გადაცურავ. სწორედ ამ მარტო სვლაში სირთულით და სიმარტოვით, არა სხვებისგან გაკვალულ გზაზე, არამედ საკუთარი კვალით, საკუთარი ნაფეხურებით, საკუთარ არჩევანში შენ იპოვი საკუთარ თავს, საკუთარ ძალას, საკუთარ მეს. შენ იპოვი იმ მისიას, რომელი მისიითაც შენ მოხვედი აქ, დედამიწაზე. შენი სიმართლე არის ის, რასაც გულში გრძნობ, მაშინაც კი, როცა სხვებს არ ესმი და არც აუცილებელი ესმოდეთ. შენი სიმართლე არ ყვირის, მაგრამ არც ჩუმდება. ის იძენს ძალას ყოველ ჯერზე, მაშინ როცა შენ არ ღალატობ საკუთარ მეს. შენ არ გჭირდება ნებართვა, რომ იყოს შენს გზაზე იმ ადამიანებისგან, ვინც შენს ირგვლივაა. სტატუსის მიუხედავად. შენ უკვე გაქვს ეს უფლება, რადგან შენ დაიბადე აქ, ამ სამყაროში, ამ სხეულში, ამ სულიერი გეგმებით. და ახლა გგონია, რომ დაკარგული ხარ. იცოდე, ეს არ ნიშნავს, რომ შენი გზა არ არსებობს. ეს ნიშნავს, რომ შენ ახლა გზაჯვარედინზე ხარ, სადაც არჩევანი შენზეა და ამ არჩევანს შენს ნაცვლად ვერავინ გააკეთებს სხვა. უნდა გაემიჯნო სურვილებს გარედან მოსულს, თავს მოხვეულს გარემოსგან და შენს არსში დაბადებულს. უნდა მიყვე სიჩუმეს და კითხო საკუთარ თავს, რა მენდომებოდა მე მარტო რომ ვიყო ამ სამყაროში და შენ მარტო ხარ ამ სამყაროში. შენ სინამდვილეში მარტო ხარ, ერთი, შენ მარტო მოხვედი და მარტო წახვალ. და კითხვა, ვინ ვარ მე? ვინ ვიქნებოდი, რომ არ მქონდეს სტატუსი? ნებისმიერი სულ ერთია დედის, მამის, შვილის, ძმის, დის, მეგობრის. რომ არ მქონდეს ასაკი. არ ვფიქრობდე, რომელ ასაკში რა მაქვს გასაკეთებელი, რაც საზოგადოებამ დაგვიწესა. რას ვასწრებ, რას ვერა. არც პასპორტი არსებობდეს, რომელიც შემახსენებს რამდენი წლის ვარ. რომ არ მქონდეს სარკე, არ ვიყურებოდე ყოველ დილით შიგნით და არ ვხედავდე როგორ გამოვიყურები, როგორი ვიყავი გუშინ, ან წლების წინ და როგორი ვიქნებოდი ხვალ, ან წლების შემდეგ, საერთოდ არ არსებობდეს კალენდარი. აი მაშინ რა მენდომებოდა მხოლოდ ჩემთვის. დახუჭე თვალები. ხედავ რამეს?. სრული სივნელეა, ხო? ხედავ საკუთარ სხეულს, გარეგნობას, ასაკს, გაქვს სახელი. აქ, ამ სიბნელეში, სადაც არც მატერია, არც ადამიანები და საზოგადოება, ვინც სტატუსი და როლი მოგვანიჭა. აი აქ ვინ ხარ შენ და რა გინდა? თუ ეს სიტყვები ეხება შენს გულს, ესე იგი შენ მზად ხარ და როცა მზად ხარ, მთელი სამყარო იწყებს შენს გვერდით ცვლას. ახლა უკვე მზად ხარ, გაიცნო საკუთარი თავი და უსმინო მხოლოდ მას. და შეასრულო ის მისია, რისთვისაც მოევლინე ამ სამყაროს, ამ სხეულით, ამ სახელით, ამ სტატუსით. გახსოვდეს, სტატუსი და როლი გჭირდება იმისთვის, რომ იპოვო საკუთარი მისია ამ სამყაროში, შენი სულიერი ზრდისთვის და არა პირიქით. შენ საკუთარი თავი მიუძღვნა იმ სტატუსს და როლს, რომელიც მოგენიჭა ამ ცხოვრებაში გარემოსგან. გამომყევი, ერთად ვიპოვოთ საკუთარი გზა, საკუთარი სურვილებით. შენ სწორი არჩეული გზა უნდა იპოვო თავად. შენი სწორი არჩეული გზა არის შენი სიმართლე. აირჩიე ცხოვრება შენი წესებით. იპოვე საკუთარი მისია.